თავი მეოთხე. ავიდა ბუყაზი კარიბჭესთან და იქ დაჯდა. აჰა, უნდა ჩაიაროს იმ ნათესამა კაცმა, ვისაც ლაპარაკობდა ბუყაზი. დაუძახა: მოდი, სახელით მოუხმო აქ დაჯექიო. ისიც მივიდა და დაჯდა. მოეყვანა ბუყაზმა 10 კაცი ქალაქის უხუცესთაგან და უთხრა: დასხედით აქ. ისინიც დასხდნენ. უთხრა ბუყაზმა იმ ნათესავს: ჩვენი მოძმის ელიმელექის ყანის ნაკვეთი გაყიდა მოაბის ველებიდან დაბრუნებულმა ნაყომი. ახლა ამას გიცხადებ. იყიდე ყანა აქ მსხდომთა და ხალხის უხუცესთა თანდასწრებით. თუ გსურს ენათესაო, ენათესავე. თუ არადა, მითხარი და მეცოდინება, რადგან შენზე წინ არავისა აქვს ნათესაობის უფლება. მე მხოლოდ შენ შემდეგ ვარ. თქვა ბუნათესავე, თქვა ბუყაზმა: როცა ნაყომისგან ყანას იყიდე, მუაბელი რუთისგან, გარდაცვლილის ცოლისგანაც უნდა იყიდო, რომ სახელი აღუდგინო თავის სამკვიდროში გარდაცვლილს. თქვა ნათესავმა: ვერ ვუნათესავებ, ვაი თუ ჩემი სამკვიდრო დავაზარალო. შენ შეასრულე ჩემი უფლება ნათესაობისა, რადგან მე არ შემიძლია რომ ვუნათესავო. ასე იქცეოდნენ ძველად ისრაელში სყიდვის, გაცვლის ან რამე საქმის დადასტურების დროს. გაიძრობდა ერთი ფეხსამოს და მეორეს მისცემდა. ეს იყო მოწმობის ნიშანი ისრაელში. უთხრა იმ ნათესავმა ბუყას: შენ იყიდე და გაიძრო ფეხსამოსი. უთხრა ბუყაზმა უხუცესებს და მთელს ხალხს: დღეს თქვენ მოწმენი ხართ, რომ მე ვყიდულობ ნაყომისგან ელიმელექის მთელ საბადებელს და ქილიონისა და მახლონის მთელ საბადებელს. და ცოლად მომყავს მოაბელი რუთიც, მახლონის ცოლი, რომ სახელი აღუდგინო გარდაცვლის თავის სამკვიდროში, რომ არ გაქრეს გარდაცვლილის სახელი მის მოძმეთა შორის და უგნის კარიბჭესთან, სადაც ის ცხოვრობდა. ამის მოწმენი ხართ დღეს თქვენ. უთხრეს კარიბჭესთან მყოფმა ხალხმა და უხუცესობამ: მოწმენი ვართ. ღმერთმა დალოცოს შენ სახლში შემომავალი დედაკაცი რახელივით და ლიასავით, რომლებმაც ააშენეს ისრაელის სახლი. ქმენი სიქველე ეფრათაში და გაითქვის სახელი ბეთლემში. გახდე შენი სახლი სახლივით ფერეცისა, რომელიც თამარმა უშვა იუდას, იმ ნაშიერიდან უფალი რომ მოგცემს ამ ყმაწვილი ქალისაგან. წაიყვანა ბუყაზმა რუთი და გახდა იგი მისი ცოლი. შევიდა მასთან და მისცა მას უფალმა ორსულობა და შვა ვაჟი. უთხრეს დედაკაცემა ნაყომის: კურთხეულია უფალი, რომელმაც ნათესავი არ მოგიშალა დღეს. იხსენებოდეს ისრაელში მისი სახელი. შენი სიბერის ნუგეშა და სასოდ გეყოლოს, რადგან შვა იგი შენმა საყვარელმა რძალმა, რომელიც შვიდ ვაჟიშვილს გირჩევნია. მირქვა ნაყომიმ ბავშვი, უბეში ჩაისვა და გახდა მისი გამდელი. სახელი მეზობლის ქალებმა დაარქვეს, თქვეს. ვაჟი შეეძინა ნაყომის და დაარქვეს სახელად ყობედი. ეს იყო მამა იესესი, დავითის მამისა. აი ფერეცის შთამომავლობა: ფერეცმა შვა ხეცრონი, ხეცრონმა შვა რამი, რამმა შვა ყამინადაბი, ყამინადაბმა შვა ნახშონი, ნახშონმა შვა სალმონი, სალმონმა შვა ბუყაზი, ბუყაზმა შვა ყობედი, ყობედმა შვა იესე, იესემ შვა დავითი.